Albat, ყველა ძალიან ხშირად მოგვისმენია იმის შესახებ, რომ გორში, გორის მუნიციპალიტეტში არაფერი საინტერესო არ ხდება, ახალგაზრდებისათვის აქ ყოფნა არის გაუსადგლისი და ასე შემდეგ. Თუ როგორ უნდა შეიცვალოს ეს მდგომარეობა, დღეს ახალგაზრდა პოლიტიკოსები და მესამე სექტორის წარმომადგენლები საუბრებენ ჩვენს ეთერში. გიორგი მელაძე გვიერთდება, ლელოს წევრი. მოგესალმები გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. Და მე გეტყვი იმას, რომ შეგნებულად შევარჩიეს სხვადასხვა პარტიიდან, სწორედ ახალგაზრდები, იმისათვის, რომ მათ საკუთარი ხედვა წარმოგვიდგინონ. Მოდი დავიწყოთ იქიდან, თუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკაში იყოს მეტი ახალგაზრდა. Da, რა დადებით მხარეებს შეიცავს აი ეს ფაქტორი, რომ პოლიტიკაში იყოს მეტი ახალგაზრდა პოლიტიკოსი. მოგესალმები, მაკა. მივესალმები თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. აა წინა გადაცემაში ვისაუბრე რაღაც ეტაპზე შევეხი ამ საკითხს და დღესაც გავიმეორებ, რომ საზოგადოება დაღლილია ერთ და იგივე სახეებით 30 წლის განმავლობაში ერთ და იგივე პოლიტიკოსები ტრიალებენ პოლიტიკაში და რა თქმა უნდა ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია, რაც უფრო მეტი ახალგაზრდა იქნება, მით უფრო გააჯანსაღებს პოლიტიკურ პროცესს, რადგან ახალგაზრდების ჩართულობა ნიშნავს ახალ ძალას, უფრო მეტ ენერგიას, უფრო მეტ მოტივაციას, თან მით უმეტეს იმისა, რომ ძალიან პროგრესულად მოაზროვნე ახალი თაობა მოდის. Da, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს და ვხედავ უკვე ტენდენციას იმისა, რომ აი ჩვენს ქალაქში თუნდაც ახალგაზრდები ინტერესდებიან პოლიტიკით, ის მოჭმული საკითხი, რომ პოლიტიკა ბინძურია, ხვდებიან, რომ ეს ასე არ არის და ცდილობენ ჩაერთონ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში და შეცვალონ რაღაც უკეთესობისკენ. Თუ ახალგაზრდები არ იქნებიან პოლიტიკაში, ვიტრიალებთ იგივე წრეზე, რადგან ეს პოლიტიკოსები უკვე ხშირად ბევრ საკითხში გამოცადეთ, და გვჭირდება ახალი ძალა, ახალი იდეები და ახალი მოტივაცია. Ახლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, მე დღეს ძალიან ბევრ პარტიასთან მქონდა კომუნიკაცია, მათმა ნაწილმა ისურვა გადაცემაში ჩართვა, ნაწილმა სხვადასხვა მიზეზის გამო თქვა უარი. Ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც მინდოდა, რომ ახალგაზრდა პოლიტიკოსები ყოფილიყავით ჩემი სტუდიის სტუმრები, იყო ის, რომ მე მინდოდა პოლიტიკოსები პოლიტიკური წარსულის გარეშე. Ანუ სადაც არავინ არაფერს არ წააძახებს, წარსულზე არის საუბრებდნენ და პირდაპირ მომავალზე ვისაუბრებთ. Მოდი ახლა ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა პრობლემები არის ჩვენს ქალაქში. Მე მახსოვს მანამდე, სანამ გიორგის გავიცნობდი როგორც ლელოს წევრს, მახსოვს, რომ სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებში ძალიან აქტიური მომხმარებელი იყავ, მინახავს შენი სხვადასხვა პოსტები, სამოქალაქო აქტივიზმს ეწეოდი, ასე ვთქვათ, და აი ამ ქალაქის საჭირო როტო საკითხებს აყენებდი. Ისე რომ არც კი ვიცოდი, რომ დაუშვათ შემდეგ კომში მომავალში გადაიკვეთებოდა ჩვენი გზები როგორც პოლიტიკოსის და წამყვანის და მოგვიწევდა აი ამ თემებზე საუბარი. Რამდენად მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც მომავალში, აი ახლა როდესაც მომავალი საკრებულოდ აკომპლექტდება, შეიცვლება ადგილობრივი ხელისუფლება, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სწორედ აი აქ იყოს მეტი ახალგაზრდა წარმოდგენილი სხვადასხვა პარტიიდან, თუნდაც მართველი პარტიიდან, მოქმედი მართველი პარტიიდან, იგივე და შოთ ოპოზიციის წევრები, აი ეს რას გაამარტივებს ჩვენ ყველა ჩვენ სტუმარს დაუსვათ ამ საკითხს. Იგივე თუნდაც თუ საკრებულოში იქნებიან ახალგაზრდები, ეს იქნება თუ არა გარანტი გარკვეულწილად იმისა, რომ აი ეს ახალგაზრდების პრობლემები, რომელიც არის ჩვენს ქალაქში უხვად, გარკვეულწილად შეიძლება მოგვარებისაკენ წავიდეს. Არა მაკა, შეიძლება ვიღაცა შეგვედაოს იმაში, რომ ახალგაზრდობა მაინც და მაინც არ ნიშნავს წარმატებულობას, სიჭკვიანეს ან პირდაპირ ტვინს, მაგრამ ჩვენ გვაქვს საკმარისი გამოცდილება, რომ დასკვნები გავაკეთოთ. ამდენი წლის განმავლობაში პოლიტიკურ პროცესებს უყურებთ და ვხედავთ ერთი და იგივე დაპირებებს, ერთი და იგივე მიდგომებს, ჩხუბს, ზღვარს, ბოღმას. თუ თქვენ დააკვირდები და საზოგადოება გაიაზრებს ახალგაზრდა თაობა დაიბადა დამოუკიდებელ თავისუფალ საქართველოში და მათ აქვთ კონკრეტული ხედვები და მიდგომები, შესაბამისად მე ვფიქრობ, აი ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს თუნდაც თბილისში ახალგაზრდების აქტიურობისა, უპარტიოდ გამოსულან აქციები მოუწყვიათ. იქ ვინც ყოფილა იმ აქციებზე, სხვა მუხტი, სხვა შემართება, სხვა ფასეულობები და სხვა ღირებულებები ისმის ყოველთვის.
arăuri sarlanți gău, unde îi trăve, nimă sărat, tulian sătiră trăve, ma tuș mișnul lovania da, susta tesari, tauari azri, axalgaz de bis, săcare buloși copnișaro, dreș axalgaz de bime de arăuri n-ar mitzcens, upro schuana ira da progresul at azrone ven, upro ședare bit, coila ziar ma cușau bari magra. Ședare bitu, că te si ganatele bisharis, că iau tata ședare bit, schwasocium și hedauen, čuenic, că nu-i ganuitare vas, amitom, meft, flim, ucodep, uprosta obas, vince, am denit elia, politica și mogoace obs, madloba, ca te vuli sa kme, bistu, smagram, mem goni dat gatroro, ahalta obas, gadawa barot, procese bismartu, a nași. Da, dar să nu ne bulivar rom, Twiton, Adamians, Ahalgaz, da, Rasat Suhebs, ima sa uciliat șeit, de varom, Muaguaros, da, Ratsu promete Ahalgaz, da, ikinema sakrebuloși, mevtuliro, goris Ahalgaz, de suprogaum, martiv debat, kalakšic horeb. Deh, sanam im dinare procese, da, probleme, se gada, o taj sotahnist in ahsene rom, tpiliši, da, ušota, icien, rasit, hoven, da, isini, razgad, arsulce, arla, parakomendacije, șem, deh, ertirat, medzalian, armonzon, holme, da, ušoti, giverat, čem se studia, șeh, širat, hteba, holme, zirita, da, taris, storic, arsulis, ganhilua, zalian, širat, mit, kam, stami, miti, tebi, astum, rabis, tuisat, zrovi, survab, dirom, momalaze, sau, bratu, prometi, vidret, arsulce. Ეს ყველაფერი თავისთავად დღევანდელი ჩვენი პოლიტიკური რეალობა, მაგრამ აი ის რაზეც საუბრობდი, ხომ არ ნიშნავს, რომ ნიჰილიზმი ხანდახან მე ამას სიბრაზით სიზარმაც ესაც კი ვეძახი ხოლმე, უფრო რეგიონებშია. Და უშოთ რაც თქვი დედაქალაქის ახალგაზრდებმა უფრო იციან, უფრო მიმწოლები არიან აი ესეთ საკითხებში, ითხოვენ იმას რაც უნდათ. ჩვენთან რა ხდება, რატომ არ არის რეგიონი აი ასეთი აქტიური? Თუნდაც იგივე ჩემს გარშემო ძალიან radicalurat განსხვავებული ახალგაზრდები არიან, მოდი ამით დავიწყებ. Პირველ რიგში ჩემი გადაცემის ეს დღევანდელი თემა წამოვიდა იქიდან, რომ გუშინ მქონდა ჩემს ერთ ნაცნობთან საუბარი, რომელიც არის, რომელსაც ერთ-ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ შესთავაზა, რომ აგიტაცია გაეწიათ მათ სასარგებლოდ, მაგრამ აი ამ ახალგაზრდამ გუშინ მე მითხრა, რომ არ მოსწონს თვითონ ეს პოლიტიკური პარტია და არანაირი ანაზღაურება არ უღირს იმას, რომ მისი შვილის მომავალი კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს. Ეს მართლა იყო ჩემთვის ის, რის გამოც მე მზად ვიყავი, რომ დღეს ძალიან მეორე მელაპარაკა აი ადგილობრივ ახალგაზრდობაზე, მათ პრობლემებზე, იმიტომ რომ დიახ, არის გორში ახალგაზრდების ნაწილი, რომელიც მართლა ფიქრობს, რომ ჩვენი შვილების მომავალი არ უნდა დავაყენოთ კითხვის ნიშნის ქვეშ, აი არაფრის და არავის გამო. Მაგრამ არის კიდევ მეორე კატეგორია ახალგაზრდებისა, რომლებიც ამბობენ, რომ მე ვერაფერს ვერ შევძლებ მარტო, ალბათ მოგისმენია გიორგი შენც ხშირად, მერის გაკეთება შემიძლია, მაინც ვიღაცას ვისაც მფარველი ჰყავს, იმას ექნება მეტი რესურსი და ასე შემდეგ. Რეალურად ასეა თუ არა? აი საინტერესოა, რა შესაძლებლობები აქვს ადგილობრივ ახალგაზრდობას და არის თუ არა ეს შესაძლებლობები მის გარდა კიდევ სხვა ფაქტორებზე დამოკიდებული? Ჯერ პირველზე გაქცენთ პასუხს, ნაწილობრივ თქვენს ნაცნობს ვეთანხმები, რადგან ის უყურებს პოლიტიკურ პროცესებს და politica este polarizebulia, s-o gata, ca cartoful șiro, arcerti partia armoțons, arcerti partia ar uris, imatrom, șeileba, șengom și urat să-mi ragați amuat za hos, hvela politicul partia ze ragați garco eu lisahis, șeurat scopebi, midista, mati discriminația hteba, politicul speroși. Mă mesmis am adamianis, mesmis obțilleba tavis reputațias, tavisi șvilis momavals, magram erti rame unda gaitualistinos, tkvenma naținoma, umokmedobit, umokmedobit. Araperi ar gamova. Tuca că ak umokmedobaze ariqo, pirikit ambobda rom diah ehla aris dro ro vimokmedot, magram ar vimokmedeb im kutkhit, romelits me sorat ar mimachnia. Da es chemtvis martla samagalito iqo, rats gushin movismine. Mashin tken natsnobs da im akhalgazdebs akedan gavtsem pasuxs ro da konkretul magalits moviqo. An ertma rigitma adamianma Georgi Miladzem aghmuachina Kaspis munitsipalitetchi, Sofel Kautiskhevshi. Ხიდი, რომელიც არ იყო დასრულებული, ანუ ფეხით გადასასვლელი ბორდიული ხიდს არ ქონდა. Ნუ ჩემთვის ამის დანახვა იყო შოკის მომგვრელი. Ჩავხდი ტელეფონი, გადავიღე ვიდეო,
Da, sustat sam dreși, telma sa cartulum gaigo isrom, eschid este tot gomareobași, da, sustat ertcuirași, am hidis problema, ragat nații lobri, ragat se tapse gamoasovis. Amiti mist kma mindaro. Tuitul ce întagani, tu mo indomeps. Tu șețuhteva, tu da interesteva, auțile vlat mi jahce, ședex, smert, madam, ian, eșeudzeli. Arca trabahot vam bo pubraut, magalitimum causro, sa zogadoiva, mico desro, ouultuis, ouultuis, zola sa ox azri, da ierti adamiani, vera persoer șețulis, SSI araris, da ierti adamiani, vam e cautis hevelevis problema, nazilobriu gadauce. Imito gadauce, ro, isi se tihidi, o șeidzleva, vela juarica eria, virat se smankane da jahebo. Și să vă amintiți, Quenz, ai mogut Quenz opelșit, Quenz Kalakši, Ozdamirte sau Kunia, ho, araperi arimale, va șegizlia, ragaț ga a protestat, ragaț, kada i vot undat video ga aurcelo, da, aucile da tekneva ședegi, aramin arificros, is, rom, ai meve, raperi su eșeuțul, ovul samicin arum de ghivar, mei mitoro, ti dihania, vibrzui, vibrzui, adamiani su plebe bistuis, ce mi kvepni s armate bistuis, da. Nu, შეიძლება რაღაც დიდი შედეგი არ მიმიღწევია, მაგრამ რაღაც გარკვეულ ეტაპზე წარმატებებს მივაღწია ბრძოლით, შრომით და არაფრის დამალვით, იმიტომ ვინც არ უნდა იყოს, არავის არ ქონდეს იმის ილუზია, რომ ხვალ სხვა მთავრობა რომ მოვიდეს, მე თბილს კამში არ გავზდილვარ ესე და არ გავზდივარ არავის და შესაბამისად მათი ოპოზიციაც ვიქნები თუ საჭირო გახდა. Უბრალოდ ერთი რამე იცოდეთ, საზოგადოება იმ დონეზე უნდა გაიზარდოს, რომ მიხვდეს, რომ თვითონ ერთ ადამიანს შეუძლია ძალიან ბევრი რამის გაკეთება. Აი ამ მენტალიტეტამდე თუ მივედით, მაშინ ქვეყანასაც შეშველება და ჩვენ მოსახლეობასაც. Ხო, უმთავრესი რაც არის მაგალითად, როდესაც ვაკეთებთ ხოლმე გადაცემებს თუ სიუჟეტებს იმასთან დაკავშირებით, თუ რა იციან მოქალაქეებმა არჩევნების შესახებ, რა იციან მოქალაქეებმა ადგილობრივი ხელისუფლების შესახებ, უმთავრესი პრობლემა რასაც ვაწყდები, სიუჟეტებს რომ თავი დავანებოთ, მაგალითად პირადი საუბრებისას, როდესაც მიწევს ადამიანებთან, რა პრობლემასაც ვაწყდები, ძირითადად არის ხოლმე ის, რომ ავიწყდებათ, რომ ხალხი არის უზენაესი ხელისუფლება. Da, ისრომ არჩევნების დროს არჩეული ნებისმიერი პოლიტიკოსი იქნება ეს მოქმედი მართველი გუნდიდან, იქნება ეს ოპოზიციიდან, ნებისმიერი ვინც არ უნდა მოხდეს და უშოთ მომავალ თუნდაც საკრებულოში 4 წლის განმავლობაში, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ თქვენს მიერ დაქირავებული ადამიანი, რომელმაც უნდა აკეთოს თქვენი საკეთილდღეობით, ნებისმიერ ჩვენი მოქალაქის კეთილდღეობისათვის საქმე და არა იმისათვის, რომ დაუშვათ უბრალოდ თანამდებობაზე იჯდეს და გიორგი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, თბილს კამში იჯდეს. Da, bolos, advokatireba, nebismieri, ჩვენი isaubre, aia am tema standa ca ușirebit, da ușat ragața problema ari, sama sa uțile vot șirdeba, concret uat gilam de mitana, am tema ze șroma, tunca, mi ore sunt hrim, mi ore sunt picrop holmero, rogore bi ai da ușat ramudeni mi politico sahal gazirda politico schitznopt, da, sfada scop partiiden, რა თქმა უნდა, ერთმანეთის მოწინააღმდეგე პარტიებიდან და ძალიან ბევრჯერ მიფიქრია, რომ რა იქნებოდა, რომ ერთ დღეს ყველა აი ამ ადამიანმა გადაწყვიტოს, რომ უბრალოდ უნდა დაჯდეს და საქმე ერთად აკეთო. Თავის მხრივ ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა ტრიალებს, დავშოთ, თუნდაც ახლა არჩევნებისთვის ვინც არიან წარმოდგენილები სხვადასხვა პარტიიდან, ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა სხვადასხვა მიმართულებით და ვფიქრობ, რომ აი ეს ერთობლივი ძალები ძალიან წაადგება ჩვენს მუნიციპალიტეტს. Რამდენად მზად ხართ ახალგაზრდები, თუნდაც იმისათვის, რომ ან თქვენ შემთხვევაში დავშოთ, კარგი მხარე კიდევ ის არის, რომ წარსულს ნაკლებად წააძახებთ და უშოთ ერთმანეთს. Იმიტომ რომ ძალიან ბევრი პოლიტიკოსი, ახალგაზრდა პოლიტიკოსი, აი იმ ბევრი წლის წაძახებების დროს რაც ხდება ხოლმე, საკმაოდ მცირე წლოვნები იყვნენ და პოლიტიკას მაშინ ისინი არ აკეთებდნენ. Როგორ წარმოგიდგენია, რომ თუნდაც შენს ყველაზე დიდ მოწინააღმდეგე პარტიის წევრებთან დაჯდე და აკეთო საქმე ქალაქისთვის? Te ramdeți în niște lovani, ai săi tu nu ți-ți coinți alibis gaertiene. Mă magali te mai interesează pentru gorhe, dar tii de alur gor. Să dări probleme, bine, să mă guareba să birept.
Da, ușor, imșet, hoi, vaši tu tkven moctit, tkven mo partia mai ro, și seba mi se hmebi, mi se arom, kondit, kad ați văzut, ile bebis mi rebis sa șoleba, sa interesuara, probleme bis mogoare bit da, ți văd magram. Kide vei ti rami, sa intereso, da, ușor, m-am devenit odhit, sa scanul, vaši mi sacre buloși, ubral otrala ce partii ul ciupe su ureb, tu sacmis, etebi suvet. Iba tu, nu-i pa suhep te clave, pirul, și kide, da, uite, otro, ce-mi tuis? Bela nairat mi uabele, aris cartuli otsneba. Magaram, igaria nahalgazdebi, ce-mi megobrebi, romlebi, sahemci poi privat azrounebeni, romlebi, stilobeni, rom, sakmega, etoan, ubral, sa cartuloș sistema, Indonezia, ce-am paliro, isine, vera pe soi rachetebe, hrel pe hiau ce cruri. Aserom, tkwenk itwaze martevi pasuhimak, nebisne rahalgazdastan. Unde cartulii ați nevoie de naționali, nu zdrobi de din Europul sau cartulii din Europul sau cartulii ăștia alian beuri, așa că zdam ei bobarim. Aș tăuți de bi, ma tânertat, da vimușaue, tu ce mi cu ei nici interesez da ciște. Mă am istuism, zătuar dat cu ei ver, ma cu ei nept, vertert, ce mi siujet san status rom me pironulat vin mes blanzgaute, așa că zdas. Antundat, tanam de bubis pirs, tu pirda piris araris corupția și șemcine uli, magna vam șemtovașic, vihene psitroepsrong, anunim simcatri tune da ise. Și spironul ce urat scoba ziarga, dau tu iar dacă mai stai da mi paros, se mă uicce. Ahalgaz de birat, kva unda tu șevidnen sacrebuloși, meu picropro, ciuem pirvel, ricși, gorși, hvelaze didi problema unda mă va guarote, saris. Samușau, nu arab, samușau, da, ucis, da, me, caugebra, tu imaginea, amhela potențialis, amhela potențialia, calax, dar atuari geneve, am colapers. Roca, turistul sa agent, oși am denia Damiani Mușops, zalian beuri, autuisebeli, turistul obiectul, igual, romelic, aș gerda, aș germet, ce mu s-a valt, sunt da guațele, desuitre. Trebuie guatzlez da, nu ai ceamtuș martla gauge baria da. Pirvel ricși, sacrebuloși mohedrișen tvoași, esaris, pirvel, dauit srebdi kake dan rom, turistul potențial supro, avamaulibdit da, merogorț informația, ma tu scorat, tu arci stebi, ma nu asei, hodășeile, baravat și ei, ala stali mi sahu muzeum, iaris culturii sa ministros, sacu treba și ta, stali mi sahu muzeum, dan, șemusul, tanhevi, pirda, pui sahem cipoși, centralul biuget și irit scheba. Ce-mi tu izgau gebaria, e spolot, hiceli, condaram de înger, mi-am azi sau bari, ce-mi tu izgau gebaria, adgilobriu, sacrebulo, da, adgilobriu. Iar te-ai ghivit teba, uflis si hestan dacă au șef. Dia, dia, dar atom arit hoven, rom, gadmoides, ce-i municipalitate, balanse, da, este tanhevi, ce-i municipalitate, buhmartis. Ce ro, au uitat să orive obiecte, tu n-ați să orive obiecte, ti debis muzeumia, goriți ce să cei izleva, ragați, am făcut istorie ulici, chiar ragați, dar tu ești pe mauze bnot. Am făcut pe seara că tebe, n-ara că tebe nimic om rom, ara interese, tarți gorele, vida, arți cartoli, halhi, torți, ne avem de ce îmi trăuași, ai, ai, la mecea motoale, huțu și ubrau, trați gamaxenda, raze și ei leba, mușau baro, Uprometa tu câte si găhado, goris măsăcle obis, tchore bada, uprometi. Nu am dilat, am dilat turismis. Sădat pe uria damieni, meti adamien da sacme. Eșe udzlet, mă ara câte bine, ara câte bine, mi tonom ara interesiv da. Amasu ambu praro, anu, cuen, unda, ce mi uite teste da spunam de. An guinda, normalul că anaș tchore ba, an ar guinda. Estu halcum ar gai tau isa da. Halki ar gama uita arceanul de hmar, mi se tau și suple barda, iso me, erti adamiani, ati adamiani sa cum se vergava pe tevda. Erti ragaț, patarat suna, tu ada, mi dau asrulep, mem conie și mtoibi sa parlamentul arceanul de bis period, ci om cerdni, adamiani biro, tchali arari, gazi arari, gza arari, sopel și sarcavi arari, me, matuși, mi tau azi biro, me și mi zle am uite, și cu de tcuen, am avut anul televizie, da, am să cred că visa ubrut, gava și cu gava protestul, mă gram. Odhunat scramet procente, ime ubneu da este tramisrom, me verga moci tebi. Ai tcuen tuga, e tep tamas, ce mă cargebo? Arawin, arazdros, tcuen sa satkmis, aritkmis, și ei leba me este mai concretul, madamian, ma vihvirom, ma gram, tcuen soflist, arma madgenel, roțab zandebi, de x horob.
თქვენი სიტყვა უფრო ფასობს ვიდრე ჩემი, ასე რომ თითოეული თქვენ იმიტომ ხართ ამ ქვეყანაში რომ უკეთესად იცხოვროთ და უკეთესად მხოლოდ მაშინ იცხოვრებთ, როცა თითოეულ პრობლემაზე ბოლომდე გაეკიდებით ხელისუფლებას და მაგამ სწორად აღნიშნა არასდროს დაგავიწყდეთ, რომ თქვენი დაქირავებული ადამიანები არიან ხელისუფლებაში და თქვენ თუ არ მოგწონთ, ისინი უნდა გადაირჩიოთ. ნამდვილად ასეა, მადლობა გიორგი, იმისათვის რომ გაგვიზიარე შენი მოსაზრებები. Მე მართლა ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეუძლიათ ახალგაზრდებს ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის. ცოტა ხნის წინ საუბრობდი იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება დასაქმდეს იგივე ტურიზმის თვალსაზრისით. Რა თქმა უნდა, ყველა ტურისტული გიდი ვერ იქნება, რა თქმა უნდა, ყველა მუზეუმში ვერ იმუშავებს, მაგრამ ბევრი ტურისტი ნიშნავს ბევრ გაყიდულ პურს, ბევრ გაყიდულ ღვინოს და ძალიან ბევრ გაყიდულ პროდუქციას, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ, ჩვენი მუნიციპალიტეტის მოსახლეობა აწარმოებს, ბევრ დასასვენებ მოსასვენებელ ადგილს, რომელიც ჭირდება ამ ტურისტებს და ასე შემდეგ. მოკლედ, ყველაფერი, რაც შეიძლება რომ უკეთესობისაკენ შევცვალოთ, არის ჩვენი შესაძლებელი და არავისის სხვის. ამ შემთხვევაში ჩვენს მიერ არჩეული ადამიანები, რომლებიც იქნებიან მომავალი 4 წლის განმავლობაში ჩვენს ადგილობრივ თვითმართველობაში, არიან უბრალოდ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენს მიერ დაქირავებული ადამიანები, რომლებმაც აი ის რაღაც დაუშვათ ბიუროკრატიული ნაწილი უნდა აგვარიდონ, რომელსაც ჩვენ თვითონ ვერ ვაგვარებთ. მადლობა კიდევ ერთხელ გიორგი სტუმრობისათვის და გემშვიდობები და წარმატებებს გისურვებთ ყველა გორის მუნიციპალიტეტში და არამხოლოდ გორის მუნიციპალიტეტში, არამედ საქართველოში ყველა ახალგაზრდა პოლიტიკოს, რომელსაც ჯერ კიდევ შეუძლია ამ ქვეყნის ბედი ყვალის შეცვლა. მადლობა, მადლობა მოწვევისთვის.